მოგესალმებით რადიო წელი შოკოლადის ეთერში უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელიც ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე, განმეორებით ამავე ღამეს 3:30-ზე, ასევე პარასკევს 1 საათზე და კვირას 12 საათზე. გადაცემების ჩანაწერების მოსმენა Facebook-ის გვერდიდან შეგიძლია, ჩვენი მისამართია რადიო წელი შოკოლადი 98.5 FM გადაცემა წიგნები. დღეს აპრილისთვის პირველი გადაცემა და ჩვენ ტრადიცია გვაქვს და ჩვენი მკითხველებიც განსაკუთრებით მოითხოვენ, რომ ვილაპარაკოთ ქართულ მწერლებზე და ძალიან გაგვიმართლა, ვლაპარაკოთ გურამ დოჩანაშვილზე და დაემთხვა მისი დაბადების დღეს, რომელიც 26 მარტს ეს მწერალი 74 წლის გახდა. ლიტერატურული გამოცემის ლიტერატურული პარკის რედაქტორთან, მწერალთან, ბლოგერთან და ფილოლოგთან ზაალ ჩხიძესთან ერთად ჩვენ მის ძალიან ცნობილ რომანს სამოსელი პირველს განვიხილავთ, ვისაუბრებთ ამ ბრწყინვალე წიგნის შესახებ, ვისმენთ სტუდენტების ასათს ამ რომანის შესახებ, გადაცემის დასასრულს კი აუცილებლად გეტყვით იმ ახალი გამოცემების შესახებ, რომელიც ბოლო პერიოდში გამოვიდა. სამოსელი პირველი არის ის წიგნი, რომელსაც უმეტეს შემთხვევაში ხელში აიღებენ შემთხვევით და მე მთელი ცხოვრება ამ შემთხვევითობის მადლიერი არიან. ჩემ შემთხვევაში ასე იყო, მაგრამ პრობლემა ის იყო, რომ მცირეწლოვანი ვიყავი, არ ვიყავი იმ დონეზე გათვითცნობიერებული ლიტერატურაში, რომ სამოსელი პირველი დამეჭირა, წამეკითხა და ამეთვისებინა. ეს იყო უბრალოდ ფაბულა, რომელიც მე წავიკითხე და მომეწონა, იქ ინტრიგა, ვინ არის ალექსანდროს ძმა, სიმართლე გითხრათ, ამიტომ ჩავყევი ბოლომდე და მე მივხვდი, რომ ეს არის რაღაცა წიგნი, უკვე წლები იყო გასული, სკოლას ვამთავრებდი და უკვე მივხვდი, რომ ეს არის წიგნი, რომელიც ასე არ უნდა მიმეტოვებინა, რაღაც იყო შიგ ისეთი იდეა, რომელიც უნდა ამეღო და მთელი ცხოვრება უნდა ესე მეტარებინა. და მე ჩაუჯექი უკვე საკმაოდ ესე თქვა კითხვის რეჟიმში ვიყავი, ბევრს კითხულობდი სკოლის პერიოდში და სამოსელი როცა ავიღე ხელში, აღმოჩნდა რომ აბსოლუტურად სულ სხვა რა იყო, რამ იყო შიგან, ეს იყო აბსოლუტურად განსხვავებული იმისგან, რაც მე წავიკითხე, სადღაც მე-6 მე-7 კლასში. და ის იდეა, ის ლიტერატურული ეს პრობლემატიკა, რაც არის რომანში წამოწეული, იყო აბსოლუტურად რაღაც განსხვავებულად დანახული და თუ კი ადრე ვკითხულობდი რაღაც რომანს, რომელშიც ერთი კონკრეტული პრობლემატიკა იყო და ამაზე იყო მთლიანად აგებული სიუჟეტი, აქ იყო ძალიან ბევრი ერთმანეთის მსგავსი ადამიანური პრობლემები, ფსიქოლოგიური პრობლემები, ღმერთის არსი, ადამიანის არსი, თავისუფლების ბრძოლა და ამ ყველაფერმა ერთად კომპლექსში მომცა ძალიან დიდი გამოცდილება და დღემდე ვამბობ, რომ ეს არის წიგნი, რომელიც შეგიძლია ჩანთით ატარო და სამყარო შეგიძლია ატარო ჩანთით, ესეა ჩემ შემთხვევაში. მივხვდი, რომ ეს არ იყო ჩვეულებრივი წიგნი, რომელსაც უბრალოდ წაიკითხავ, გადადებ და მოგეწონა. ეს იყო წიგნი, რომელიც ყოველთვის დარჩება ჩემს საყვარელ წიგნად და განსხვავებით იმ წიგნებისგან, რომელიც უბრალოდ მოგეწონა, მსგავსი დამეჭდილება არ მოუწია. სამოსელი პირველის საკითხვის შემდეგ მივხვდი, რომ თუ ამ ხელას სიამოვნება შეიძლება მოგანიჭოს წიგნის კითხვა. აი ზუსტად ეს სიტყვა მგონი რასაც აკეთებს სამოსელი პირველი გითხრავს ვერ წყდები ვერც ერთ სიუჟეტს და თან ის ჰარმონიულად გადადის ენაცვლება ერთი პერსონაჟიდან მეორე პერსონაჟის ცხოვრება ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქის ცხოვრებაში გადადიხარ და სულ გინდა რომ უფრო და უფრო მეტი წაიკითხო თან მალე დაამთავრო თან არ დაამთავრო მალე იმიტომ რომ დამთავრდება მე ის სიამოვნება აღარ იქნება რა თქმა უნდა პირველად წაკითხვის ბედნიერება განსხვავდება აბსოლუტურად ყველა იმ წიგნისგან, რომელიც ამეკითხავს პირველ რიგში იმით, რომ აქ არის დროის ძირითადად როცა მუშაობს ხოლმე ავტორი წიგნზე, აი დროის მიხედვით აკეთებს დიფერენცირებას. ამ ეპოქაში ასე იყო, ამ ეპოქაში ესეა და აქ როგორ არის იცით, სოციუმის მიხედვით არის დიფერენცირება, რომ აი ამ სოციუმში ეს ხდება, ამ სოციუმში ეს არის ღმერთი, ამ სოციუმის ნაწილში ეს არის წამყვანი იდეა, მეორე, მესამე, მეოთხე და ესე გადავდივარ თანდათან საზოგადოებაში, რომელიც არის ფაზება დაყოფილი და კიდევ მთავარი დამახასიათებელი ნიშანი სამოსელის არის ის, რომ აი ეპიზოდები არის მოცემული, რომელიც თითეული არის დაკავშირებული შინაარსობრივად სხვა დანარჩენებთან, მაგრამ რომ ამოიღო, ამოწყვიტო რომანიდან მასზე ერთი სქელტანიანი რომანის აგება თავისუფლად შეიძლება, თუნდაც ირკოლაჩი ავიღოთ, იქ ბალახისფერი კაცი ალექსანდროს პერსონაჟი ხო საერთოდ ამაზე საუბარი ზედმეტია, მე ვფიქრობ იმდენად დატვირთულია შინაარსობრივად და ძალიან ბევრი მსგავსი. Facebook-ზე მოყვარულთა გვერდი პირველად 2 წლის წინ გავხსენი შემთხვევით საერთოდ არც მეგონა თუ კი ამდენი გამოხმაურება მოყვებოდა ამას და თავარი მიზანი რაც არის და თავარი შედეგი ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი რომელმაც სწორედ ამ პეიჯის გამოწაიკითხა და აქედან მიხვდა სამოსელი პირველის არსებობა აქედან გაიგო და აქედან წაიკითხა ეს რომანი. არსებობენ ადამიანები რომელთაც შეუძლიან როგორც თავიანთი სამყარო შეცვლა, თავიანთი ცხოვრების შეცვლა, ისე მთლიანად ქვეყნის მსოფლიოს ცხოვრების შეცვლა და ჩემთვის სამოსელი პირველი არის ის წიგნი, რომელსაც რეალურად შეუძლია ამ ცვლილებების განხორციელება და სწორედ ამ მიზეზით ვურჩევ
ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც არ აქვს ეს წიგნი წაკითხული, აიღოს ხელში და წაიკითხოს. საკუთარ თავშეცვლიან პირველ რიგში უკეთესობისკენ და ეს დაეხმარებათ, რომ მათი გარშემომყოფებით და მთლიანად ირგვლივ სამყაროს შეცვალონ უკეთესობისკენ. გურამ დოჩანაშვილის ერთ-ერთ მოთხრობაში საქმე საინტერესო მინიშნებაა გაკეთებული. სადაც ორი მეგობარი ერთმანეთს ესაუბრება ლიტერატურისთან დაკავშირებულ საბეჭდილებებს. და ერთ-ერთი ამბობს, რომ ქართველ ერს გვაქვს ჭეშმარიტად უდიდესი პოემა და ძალიან კარგი იქნებოდა, რომ მქონოდაო ჭეშმარიტად უდიდესი რომანი. და შემდეგ ავტორი დაამატებს, რომ ყოველთვის ოცნებობდი ასეთი რომანი დამეწერაოდა. ოცნებობდა და დაწერა კიდეც და ჩემი აზრით, იმიტომ უნდა წავიკითხოთ, რომ ეს არის ჭეშმარიტად უდიდესი რომანი. პირადად ჩემ შემთხვევაში იყო ესეთი პერიოდი, როდესაც მე აბსოლუტურად ყველგან ვეძებდი სამოსელი პირველის გმირებს, მეგობრებში, ავტობუსში, ქუჩაში და ძალიან ბევრი მათგანი ვიპოვე და თუ ისინი კითხვის დროს დარწმუნდებიან, რომ არ არიან ლამაზ ქალაქელები, არის მაღალ სოფლიდან, არის კანონდოსიდან, არამედ არიან კამორიდან, ნუ დაწყდებათ გული, იმიტომ რომ კამორელები საჭირო იმისთვის, რომ კანონდოსელები არსებობდნენ, აი ამას ვეტყვი. სამოსელი პირველი ერთდროულად რთული და მარტივი ნაწარმოებია. მარტივია, იმიტომ რომ იკითხება წყალივით. რთულია, იმიტომ რომ იკითხება წყალივით. ის იმდენად მაღალი ხარისხის ტექსტია, რომ ერთდროულად მარტივიცაა, რთულიცაა, ერთდროულად იოლად გასაგებიც არის და ძალიან ძნელად გასაგებიცაა. ამიტომ ეს წიგნი, რომელიც მკითხველს უხმობს ხშირად თავისთან და მე არ მინახავს არავინ, ვისაც სამოსელი პირველი ერთხელ კონდეს წაკითხული. ყოველ შემთხვევაში ჩემს წრეში ასეთი ადამიანები არ არიან. ორჯერ, სამჯერ, ხუთჯერ და 10ჯერ კი ბატონო. ეს ხშირი შემთხვევა არის. სამოსელი პირველი აერთიანებს ძირითად სტრუქტურებს, ლიტერატურის ძირითად სტრუქტურებს, მასში ასე ვთქვათ, ყველაფერია, მათ შორის ვთქვათ, ქალაქის დაცვა, ქალაქის დაარსება, მითოსური სახეების ყველა სახეა წარმოდგენილი, ანუ ქალაქის დაარსება, ქალაქის დაცვა, ქალაქის აღება, ალყა, მოგზაურობა, სახლიდან წასვლა, სახლში დაბრუნება, ანუ ის, რაც ატრიალებს ლიტერატურის სამყაროს მთლიანად, ის სიყვარული, რომელსაც შეუძლია ამდენი რამ გამოიწვიოს, ამ ნაწარმოებში ყველაფერს აკეთებინებს და ყველაფერია შემთხვევა უბრალო ერთი შეხედვით ბიჭს, სახელად დომენიკოს, რომელიც იყო თავისთვის მაღალ სოფელში, ცხოვრობდა, მართალია თავიდანვე გამორჩეული ცხოვრება ჰქონდა, იმიტომ რომ სიუჟეტში შემოდის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ძირითადი ლიტერატურული ხაზი ძმების ამბავი. ორი ძმა, შექსპირის გლოსტერის შვილები, მაგალითად ედგარი და ედმუნდი, საერთოდ ძმების პრობლემა, ძმები კარამაზოვები და სხვა ორი ძმა, სამი ძმა, ძალიან ცნობილი და მნიშვნელოვანი თემაა, დაწყებული ჯერ კიდევ ძალიან ლიტერატურის გარიჟრაჟიდან დაწყებული, მხედველობაში მყავს მაგალითად ოიდიპოსის შვილები, პოლინიკე და ეტეოკლე, ძმები, მათ შორის დაპირისპირება, მათ შორის განსხვავება, ცნობილი თემა, აქაც გვაქვს ეს თემა, მამას, რომელსაც არ აქვს სახელი და არ უნდა კონდეს სახელი, იმიტომ რომ სულიად გასაგებია, რომ მინიშნება არის იმ მამაზე, რომელიც მთელ სამყაროს გადმოხურებს და მთელ სამყაროს პატრონობს. მამას ყავს ორი ძე, გვეგვე და დომენიკო. ახლა გურამ დოჩანაშვილი ძალიან სერიოზული მწერალია სახელების დარქმევის დროს. ეს ისე იგი ცბიერი ეშმაკი პოზიცია სახელების შერჩევის დროს ყოველთვის თავს იჩენს, ხალისი, ეს წარმოუდგენელი ფეირვერკი, რომელიც გურამ დოჩანაშვილის მოგრძალებულ თითქოს და პიროვნებაში იმალება, ფაქტობრივად აქ არის ესე იგი ურაგანული ძალის რაღაცა ამოფრქვევა, ვეებერთელა ტალანტი, როდესაც სახელებს არქმევს. აქ ისეთი სახელებია შერჩეული, თუნდაც ამ რომანში, რომ წარმოუდგენელ ძალას ანიჭებს, აი გვეგვე რო ქვია კაცს, სულიად ნათელი არის, რომ იგი ძალიან სწორად და სერიოზულადაა დახასიათებული, ესა ადამიანი, რომელიც მიწასაა მიჯაჭვული, შრომობს, ცუდი კაცი კი არ არის ერთი სიტყვით, მაგრამ
მიწის კაცია რა ძალიან ამქვეყნიური არის და ძალიან გავს ჩვენ ქართველებს უყვარს შრომა ჭამა ასე ვთქვათ სოლი რომ მოიყვანა ქალი მისგან კოცნას ელოდებოდა ეს თხოვა მაგრამ ისე დაეუფლა რომ არ აკოცა და ეს ძალიან ძალიან სერიოზული ნიშანი არის ახსეთი გვეგვე და არის დომენიკო რომლის სახელი დომინუსი უფალი ბატონი მიგვანიშნებს მის მაღალ მოწოდებებს აი ეს არ შრომობს თავიდანვე ეს დასვენებული ყავს მამას რატომღაც გვეგვეს აშრომებს ხოლო დომენიკოსთვის სულ სხვა ბედია განზრახული და იგი გაიგებს რომ არსებობს სხვა სამყარო ის ამას გაიგებს ძალიან სერიოზული მხატვრული ხერხია გამოყენებული ლოტოლვილის სახე გამოჩნდება რომელსაც დაეძებენ რომელიც ასე იგი ნიშნულოვანი ფიგურა არის ძალიან ამ ნაწარმოებში ვინაიდან მას სოფლიო აქვს მოვლილი იგი მასაიც კი ყოფილა ლომი ყავს მოკლული და მას შესანიშნავი ჩანახატი მოთხრობა წინამძღოლზე და ასე შემდეგ ბევრი რამითაა საინტერესო და მისი თხრობიდან ირკვევა რომ არსებობს სხვა სამყაროები რომ არსებობენ სხვა ქალაქები და ასე შემდეგ აი დომენიკო ასე აღმოჩნდება გზაზე და მას დაუმკვიდრდება ეგრეთ წოდებული მუდმივი ეპითეტი, როგორც ეს აქვს ჰომეროსის გმირებს, როგორც აქილევსი არის ფეხმარდი, დომენიკო არის მარადიული მგზავრი. გზავრს დომენიკოს ძალიან ხშირი არის. დომენიკოს ცხოვრება, ასე ვთქვათ, იწყება ლამას ქალაქში. ლამას ქალაქი რომელი ქალაქია მე მგონი ყველა ძალიან კარგად ხვდება თავისი ვარდისფერი და ფერადოვანი სახლებით, თავისი ძალიან საინტერესო საზოგადოები და თავისი ძალიან საინტერესო პერსონაჟებით. მარტო მათი ჩამოთვლა იმ ადამიანებისთვის, რომელთაც წაკითხული აქვს ეს ნაწარმოები, ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ ფაქტობრივად აი ტიპაჟი ჩვენი ქალაქის ყველასა გვაქვს ჩვენი ქალაქი როგორც ამბობწერალი და ყველასა გვაქვს ჩვენი მდინარე. აი ამ ყველას რომ გვაქვს იმ ქალაქში სახელები არტურო, ედმუნდო, ვინსენტე, ტულიო, ცილიო, მამიდა არიადნა, კონჩეტინა, ჯუზეპე, განსაკუთრებით დუილიო, როგორიც იყო ალექსანდრო, ტერეზა, ანა მარია. ეს სახელებიც კი სრულიად საკმარისია იმისთვის უცებ მოხაზოთ ის ხაზი თუ როგორ შემოდის ცხოვრებაში ბიჭი რომელიც თითქოს და სოფლიდან ჩამოვიდა რომელიც ძალიან სუფთა მაგრამ ჯერ კიდევ არ იცნობს ცხოვრებას და აქვე მოხდება მისი ზიარება მისი ინიციაცია მათ შორის აქ იქნება მისი პირველი ქალი ტერეზა და ეს სახელი იცით როგორ უყვარს გურამ დოჩანაშვილს და რა ხშირი არის ასე ვთქვათ მის შემოქმედებაში ბერძნული წარმოშობის სახელი არის სხვა შორის ტერანიუმიდან და ტერენთ და სერიოზულად დაფარვას ნიშნავს საერთოდ და როგორც ჩანს ეს აინტერესებდა ეს რას ფარავს ეს მაგრამ როგორც კი გამოჩნდება სხვა ქალი ანა მარია ტერეზა იმ წუთას ქრება მწერალი არც კი უბრუნდება მას ჩვენ მისი ბედი არ ვიცით და როგორც ჩანს არც გვაინტერესებს და როგორც ჩანს კი ნამდვილად არ გვაინტერესებს რაც შეეხება იმას ვინც დაფარავს ტერეზას ქვია ანა მარია ამის შემდეგ საქართველოში უამრავი ანა მარია დაიბადა უამრავი და როდესაც თქვენ იცით რომ ადამიანს ქვია ანა მარია უნდა იცოდეთ რომ ოჯახში დოჩანაშვილს კითხულობდნენ იმიტომ რომ ასეთი ორმაგი სახელები საქართველოში მანამდე არასდროს არ ყოფილა და ანა მარიას სახე კი ნამდვილად არის ერთ-ერთი ყველაზე გენიალური სახე ვინაიდან მასზე მწერალმა თითქმის არაფერი არ გვითხრა თითქმის ძალიან პატარა ადგილი აქვს დათმობილი ანა მარიას რომელიც ჩემი აზრით ამ ნაწარმოების ერთ-ერთი ყველაზე უფრო ცენტრალური პერსონაჟია ცოტა ითქვა მასზე იმიტომ რომ შეუძლებელია ანა მარიაზე ლაპარაკი ვინაიდან ანა მარია ყველაფერთან ერთად არის მუსიკა ანა მარია უყვარს დომენიკო პრობლემა არ არის მაგრამ დომენიკომ იცის რომ ანა მარიას სხვა უფრო უყვარს და ეს სხვა არის მუსიკა როდესაც ანა მარია უკრავს იქ ის მთლიანად მიეცემა მუსიკას. ვისაც მუსიკოსებთან საქმე ჰქონია, ვისაც მუსიკოსი ყვარებია, მან იცის ის ტკივილი
რომელიც დომენიკოსე უფლება ყოველთვის რომ თლიანად მისი არ გახდა ეს ქალი, იმიტომ ის სხვა ღმერთს ეკუთვნის. ანა მარია რა თქმა უნდა თავიდანვე განწირული იყო. რა თქმა უნდა თავიდანვე ვიც ჩვენ ხვდებით თავიდანვე რომ ეს არ შეიძლება ამ ქვეყნიური იყოს ეს ხატი, არ შეიძლება ამ ქვეყანას დარჩეს. არ შეიძლება დომენიკომ და ანა მარიამ შექმნან ბედნიერი საბჭოთა ოჯახი. ახლა მაპატიეთ ამ ტერმინისთვის საბჭოთა, იმიტომ რომ ეს საბჭოთა დროს დაწერილი წიგნია და ეს იყო ის ფანტასტიკური წყარო, რომელიც იმ საშინელ ქვეყანაში დაიბადა. მე დღევანდელ ახალგაზრდებს მინდა უთხრა, ვინც კითხულობს ამ წიგნს, ან ვინც კიდევ წაიკითხავს ამ წიგნს, რომ რამდენი სითბო, რამდენი სინათლე არის ამ წიგნში, რა თავისუფალი წიგნია და წარმოიდგინეთ, რომ იგი ტერორის ეპოქაში, საბჭოთა ეპოქაში, ყველაზე უფრო მძიმე ეპოქაში თან საბჭოთა პერიოდის, იმიტომ 37 წელი მძიმე იყო მორალურად და ფიზიკურად, მაგრამ 70-იანი წლების სტაგნაციის წელი იყო საერთოდ კვდომის, სიკვდილის მეტი არაფერი ახლა ყველაფერი კვდებოდა და ამ დროს საქართველოში რატომღაც ხდებოდა რაღაც გარკვეული ტიპის აღორძინება, შეეხო ბევრ რამეს, მათ შორის თეატრს, ფეხბურთს, ლიტერატურას, იმიტომ რამდენიმე შედევრი დაიწერა, მაგრამ ჩემი აზრით, ჩემი შეფასებით განსაკუთრებული შედევრი, რა თქმა უნდა, სამოსელი პირველი იყო. მე მიეკუთვნები ბედნიერ თაობას, რომელიც თვითონ შეხვდა ამ წიგნს და თვითონ მიხვდა, რომ კარგია, მე თვითონ მაშინ ახალგაზრდა ვიყავი და გავერკვიე, რომ კარგი წიგნია, ასე ვთქვათ, ჩვენ არ დაგვჭირდა დახმარება, ჩვენ არ დაგვჭირდა მშობლების ან ვთქვათ ექსპერტების აზრი ამ წიგნის შესახებ. ეს ბედნიერება იყო. აი, როდესაც ანა მარია მოკვდა, იგი მოკლეს, თან მარტო არა, ეს ორსულად იყო. როდესაც ეს ადამიანები წავიდნენ, გაჩნდა პარალელი, სხვამაც დაკარგა ცოლ-შვილი, ასევე ძალადობის შედეგად. ეს სხვა არის მოხუცი სანტოსი, რომელიც იმდენად მოხუცი არ არის, რამდენადაც ჭაღარაა და იმდენად არის ჭაღარა, რამდენადაც აი ამ უბედურებას გადააწყდა და უცებ ჩნდება პარალელი იმ დიად ადამიანებს, იმ შესანიშნავ ხუთეულსა და ჩვენს დომენიკოს შორის და უცებ ისკვნება ძალიან ბევრი კვანძი ერთდროულად ერთ ნაწარმოებში. თან მინდა გითხრათ, რომ ეს ნაწარმოები ისეთია, რომ იქ ავტორი პაუზის გარეშე დახტის, ასე ვთქვათ, ტოპოსიდან ტოპოსზე და დროს მნიშვნელობა არ აქვს, გასაგებია მითოსური ტექსტია. და უნდა გითხრათ, რომ კანუდოსის შექმნით ფაქტობრივად დაინგრა 70-იან წლებში დაწერილ წიგნში დაინგრა საბჭოთა იდეა. საბჭოთა კავშირი იყო უკიდურესი კამორა, რომელსაც ლამას ქალაქის სახე ჰქონდა. ანუ საბჭოთა კავშირი ამ რომანში აღწერილია, მაგრამ ამ რომანში ასევე აღწერილია, როგორ დაინგრევა და გაირღვევა ეს, როგორ დაუბრუნდება ადამიანი თავის თავს, როგორ გაიმარჯვებს ის, რაც ახლა აკრძალულია, როგორ გაიმარჯვებს სიყვარულის უცნაური ყვავილი. და მე მინდა ვთქვა, რომ ამ ხუმრობაში და ჩემი აზრით ხუმრობაა, რომ სიყვარულის უცნაური ყვავილს გვია სახელად კაქტუსი. რა თქმა უნდა არის ამაში ხუმრობა, ამ ხუმრობაში დევს უღრმესი, უბრძნესი აზრი, ვერავინ ვერ გაიგებს სიყვარულს თუ არ იგრძნო ტკივილი. და კაქტუსის იდეა სწორედ ეს არის. მე ძალიან ბევრი ამის თქმა მინდა, მაგრამ უტოვებ, ასე ვთქვათ, საშუალებას ვაძლევ სხვა ადამიანებსაც გამოთქვან თავისი მოსაზრება. გადაცემის სპონსორია წიგნის გამავრცელებელი კომპანია წიგნის სამყაროს მაღაზია თაქსელი, ლიბრა. ლიბრა, თქვენი მეგობარი წიგნის სამყაროში. ძირფას რადიო მსმენელებო, შეგახსენებთ მიმდინარეობს გადაცემა წიგნები. დღეს ჩვენ საუბრობთ გურამ დოჩანაშვილის რომანზე სამოსელი პირველი და სასაუბროდ ჩვენ მოვიწვიეთ ჟურნალ ლიტერატურული პარტიის მთავარი რედაქტორი, მწერალი, კრიტიკოსი ზალ ჩხეიძე, ბატონ ზალ. ეს წიგნი გამორჩეული წიგნია ჩვენს ლიტერატურაში, ბუნებრივია. მე იმ თაობას ვეკუთვნი, რომელმაც ის, ასე ვთქვათ, პირველმა აღმოაჩინა, ჩემს ახალგაზრდობაში დაიბეჭდა, თქვენ სხვა თაობის წარმომადგენლით ზანდებით, როგორ გაეცანით ამ წიგნს, რა იცოდით მასზე და როგორ მიხვედით ამას?
მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის, ჩემი თაობისთვის სამოსელი პირველი იყო ერთგვარი ლეგენდარული წიგნი. აი დაახლოებით ისეთი, რომელიც თუ არ გაქვს საკითხული, განათლებული ახალგაზრდა ძნელად რომ დაგერქმევა. პირველად წიგნი ჩვეულებრივად სახლში მქონდა ბედნიერება. მაშინ ეს წიგნი მქონდა, დღეს აღარ მაქვს. ეს ძალკე ისტორია, რომელიც მე მაკავშირებს კონკრეტულად ამ რომანთან და ეს იყო ჩემთვის, რო გითხრათ, რომ პირველი წაკითხვისთანავე მომეწონა აფრთხოვანდი გავიგე და ასე შემდეგ ესეთი რამე არ ყოფილა. იმიტომ რომ მე ეს წიგნი წავიკითხე ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ჩემი განათლება ძირითადად შემოიფარგლებოდა გნებავთ ქართველი და გნებავთ უცხოელი, მხოლოდ რეალისტი მწერლების ასე ვთქვათ, ნაწარმოებები და დოჩანაშვილისთვის ჩვეული ალეგორიები, თქვათ იქ, მეტაფორები, გადასვლები. მოკლედ, იოლად რომ ვთქვათ, მე მაშინ ჯერ კიდევ არ გავხდით ლიტერატურული გურმანი. და ამ წუთას უკვე როგორც პროფესიონალი ლიტერატორს ახლა მგონია, რომ დოჩანაშვილი სწორედ რომ იმ მწერლების რიგს მიეკუთვნება, ვინც ძირითადად ლიტერატურული გურმანებისთვის წერს. ესე იგი თქვენ გონიათ, რომ ეს მასობრივი მკითხველისთვის დაწერილი წიგნი არ არის? არა, ეს რა თქმა უნდა, მეტნაკლებად ალბათ ბატონი გურამის სხვა რომანებზე მეტად მასობრივი მკითხველისთვის დაწერილი წიგნია, მაგრამ როგორ გითხრათ, მის მთელ მშვენიერებას მხოლოდ ლიტერატურული გურმანები მიხვდებიან, იმიტომ რომ ეს არის წიგნი, რომლის გემოც კარგი ღვინის არ იყოს, მხოლოდ ბოლო კლუბისას იგრძნობა ხოლმე. ახლა მე მახსენდება სამოსელი პირველიდან ისეთი ადგილები, სადაც ადასტურებს იმას, რაც თქვენ ბრძანეთ, მაგალითად იქ სრულიად მოულოდნელად არის ალუზიები ამ წიგნში, რომლის დროის განსაზღვრა, როგორც მითოსისა, სრულიად შეუძლება ის ხდება ყოველთვის და არასოდეს, მაგრამ მოულოდნელად მასში თანამედროვე იმ დროისთვის თანამედროვე ქართული პოეზია იჭრება, მაგალითად, ისე იგი შეიძლება ასეთი რამეც კი ითქვას, რომ შენ ამ ქალაქში რა გინდა პატარა დომენიკო, ანუ ეს აშკარა ალუზია თქვათ მუნვალებანჯის პოეზიასთან კიდევ ბევრია ასეთი რა და რა თქმა უნდა სულ ცოტა ამის ცოდნას მაინც გულისხმობს, მაგრამ მე ჩვენება რომ ნებისმიერი მკითხველისთვის გახსნილი წიგნი არის, თუმცა ყველაფერს ვერ წაიღებს იქიდან და ბუნებრივია. მე კარგად ვიცნობ ბატონ გურამს, მქონდა ბედნიერება მისი გაცნობისა, სულ სხვა ქვეყანაში გავიცანი საფრანგეთში და ვლაპარაკობდით ბევრს და შემთხვევით აღმოჩნდით ლიტერატურული ტიპის კაფეში, რომელიც ისე იგი საკმაოდ ესეთი სერიოზულ ადგილას იყო ქალაქ გრენობლში და ბეთჰოვენი დაიწუნა, ეგო არის რომ ხულიგანი არისო მუსიკაში და მე სულ 1990-იან წლებში ხდება ამბავი და იმის მერე სულ მაქვს ეს სურვილი, მაგრამ ბევრჯერ შეხვედრა ვერასოდეს ვერ დაუბრუნე, რომ თვითონ ბატონი გურამიც სამოსელ პირველში როგორც ბეთჰოვენი ასეთი ლიტერატურული ხულიგანია, იმიტომ რომ მას აშკარად ახასიათებს ასე ვთქვათ ლიტერატურული შეთამაშება მკითხველთან. და აუცილებლად დაგითანხმებით და მეცაც ვიტყვი, რომ ბატონი გურამი ალბათ ქართული ლიტერატურის უკანასკნელ ნახევარ საუკუნეში შეიძლება ეხლა რასაც ვამბობ სადაო იყოს, მაგრამ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხულიგანია და მე მგონია, რომ ქართული ლიტერატურას ესეთი რა ქვია, მყარი თავიდანვე კლასიკოსებად დაბადებული მწერლები არაფერს არ ვერჩი ცხადია მათ, ბევრი მათგანი ჩემი საყვარელი ავტორია, მაგრამ როგორც ოდესღაც ნაბოკოვი ამბობდა, ხანდახან აუცილებელია, რომ კლასიკას უროთი მიადგე და ისეთი რაღაცეები წამოვიდეს წინა პლანზე, რაც როგორც წესი ჩვეულებრივი მკითხველისთვის და ჩვეულებრივი ყოველდღიური ლიტერატურისთვის მე მეცაც ვიტყვი, იმიტომ რომ პროფესიულად მაქვს შეხება ყოველდღიურ ლიტერატურასთან და ეს სულ სხვა რამაა, მინდა უთხრა ჩვენს მსმენელს, ვიდრე ის ლიტერატურა, რომელსაც ისინი როგორც წესი ან სკოლაში სწავლობენ, ან შინ მსხდომლი კითხულობენ, ეს სრულიად ცალკე თემა. მე ვიტყვი, რომ ქართულ ლიტერატურას გაუმართლა იმიტომ, რომ დიდი ხნის, ასე ვთქვათ, პაუზის შემდეგ ქართულ ლიტერატურაში გამოჩნდა ადამიანი, რომელსაც შეეძლო
სერვანტესივით ეხუმრა საკუთარ ტკივილებზე. ეს ძალიან კარგი რამ ძანეთ თქვენ საქმე ის არის რომ სერვანტესი უსაყვარლესი მწერალი არის გურამ დოჩანაშვილისთვის და ეს შეუმჩნეველი არ დარჩება არავის ვინც ხელში აიღებს ამ წიგნს, იმიტომ სახელებიც კი ახლა კარასკო, დონ დიეგო და სხვა ბევრი რამ მიუთითებს სერვანტესის ცოდნაზე და მის რა თქმა უნდა და მის ალბათ ყველაზე პოპულარულ მოთხრობაშიც სერვანტესი ძალიან აქტიურად ფიგურირებს, ზუსტად სერვანტესის ასე ვთქვათ ალეგორიით განსაზღვრავს ბატონი გურამი შორეულ 1970-იან წლებში ადამიანის როგორ გითხრათ ადამიანის არსებობის აზრს. ამიტომ ეს მათემატიკური ამოცანა. მათემატიკური ამოცანა ბატონო. მე ძალიან მიყვარს მთელი ეს წიგნი ძალიან მიყვარს, მაგრამ განსაკუთრებით მხიბლავს ის სიუჟეტური, ასე ვთქვათ, გამოგონება, რაც არის ალექსანდროს და მისი ძმის ამბები. ალექსანდროს ძმა, რომელსაც ყველა კეთილ ადამიანში ეძებს დომენიკო, ეს ძალიან უცნაური კაცი აღმოჩნდება, ასე ვთქვათ. ქართულ ლიტერატურაში არც მეგულება და საერთოდ სოფლიო ლიტერატურაში ძალიან იშვიათია ასეთი გამოცანა, თან ეს პოსტმოდერნულ ლიტერატურას წინ უსწრებდა, ეხლა კიდე უფრო მოსალოდნელია ასეთი რამები. გამოცანა, რომ ჩვენ მკითხველს გვაქვს ეს გამოცანა, ვიპოვოთ ალექსანდროს ძმა. და უნდა გითხრათ, რომ პირველი წაკითხვისას კი არა, ახლა ხო ვიციათ, რომ ყოველთვის როცა ვკითხულო, სულ გაკვირვებული ვარ ხოლმე ამის გამო, ესე ძალიან სერიოზული მიგნება არის. იმიტომ რომ მე მაგის მერე რაც ეს წიგნი წავიკითხე ციხეში ვიჯექი და მე იქ ვიპოვე ჩემი მიჩინიო, ასე ვთქვათ, ჩემი ბოროტი კეთილი ადამიანი. აი ეს იყო ალბათ მეც ძალიან არ არის ბევრი წიგნი და არ არის ბევრი პერსონაჟი, რომელსაც წაკითხვის შემდეგ ჩემთვის თავზარი დაუცია, იმდენად რამდენადაც გადაუბრუნებია მთელი ჩემი წარმოდგენა სამყაროზე და არასოდეს შეიძლება ყველაფერი დამავიწყდეს ოდესმე სამოსელი პირველიდან, მაგრამ არასდროს არ დამავიწყდება. შეგრძნება, როდესაც მე აღმოვაჩინე, რომ თურმე შეიძლება თვალის საკმარისი არ იყოს სამყაროს აღსაქმელად, რომ არსებობს კიდევ რაღაცრაც არც სიტყვით გამოითქმის, არც სახელი ქვია და რაღაც, რომელიც უფრო მეტია ვიდრე ესეთი უსათვალოდ ანგლებოდ სათვალით დანახული ცხოვრება და მეცაც ვიტყვი ამის მერე, იმის გაცნობიერების მერე, რომ შეიძლება სიკეთე არ იყოს და ბოროტება არ იყოს ბოროტება, ან სადღაც რომელიღაც ადამიანში წაიშალოს სხვა არის სიკეთესა და ბოროტება შორის, ან შეიძლება ყველა ტექსტში, აბსოლუტურად ყველა ტექსტში, რომელსაც შეხება მაქვს, ყველა ადამიანურ ამბავში, რომელთანაც შეხება მაქვს, მეცად ვიტყვი გურამ დოჩანაშვილის ყველა ტექსტში, რომელიც ამის მერე წამიკითხავს, მე ვეძებ აი ამ ზღვარს, ვეძებ რაღაცას, რომელიც ჩემთვის პრინციპში შეიძლება კონსტანტ გამსახურდიასთვის სხვა რამე იყო გუგლების ქვეყანა, მაგრამ რაც ჩემთვის პირდაპირ ნიშნავს გუგლების ქვეყანაში მიმავალ გზას. რომ ეს ჩემი აზრით ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც ლიტერატურასთან თუნდაც ოდნავი საქმე მაინც აქვს, ვისთვისაც ქვეყანა შავად და თეთრად არ იყოფა, ძალიან მნიშვნელოვანია რწმენა იმისი, რომ არსებობს კიდევ მესამე ფერი, რომელსაც და არასოდეს არ დამავიწყდება ის გაოცება, როდესაც მე მაშინ ალბათ მე-9 კლასში ვიყავი, როდესაც მე ეს რაღაცა სრულად შუალედური ფერი აღმოვაჩინე. მე მქონდა ბედნიერება, ჯერჯერობით მაქვს ეს ბედნიერება, ყოფილიყავი ბატონი გურამის ჯერჯერობით უკანასკნელი რომანის გამომცემელი და დიდი პატივისცემა მაკავშირებს ამ ადამიანთან, თუმცა მგონია, რომ აი სამოსელი პირველს რაც შეეხება, თუმცა მგონია, რომ ბატონი გურამი, ისევე როგორც სხვა ბევრი მისდარი მწერალი, აღმოჩნდა ჩვენ და ქართველი მკითხველის და სამწუხაროდ მაინც ერთი რომანის ტყვე.
არა იმიტომ რომ მან ვერაფერი ვერ დაწერა პირიქით მან ძალიან საინტერესო და ჩემი აზრით არანაკლებ მნიშვნელოვანი ტექსტები შექმნა როგორც ენობრივი ისე აზრობრივი თვალსაზრისით ქართულ ლიტერატურაში არამედ იმიტომ რომ როგორღაც ქართველი მკითხველისთვის ნიშანდობლივია როდესაც ერთ პირველ რომანს შეიყვარებს და მერე მწერალი უყურს ზუსტად იმ რომანის გამო და არა ნებისმიერი სხვა ტექსტის გამო როგორღაც ქართულ ლიტერატურაში გურამ დოჩანაშვილი შუახნის ბრძენ მამაკაცად დარჩა და დიდი ეჭვმა აქვს რომ ეს ხატი არასდროს არ შეიცვლება. მე მაინტერესებს ერთი საკითხი რომანში რამდენიმე ტოპოსია არის მაღალი სოფელი არის ლამაზ ქალაქი არის კამორა და არის კანუდოსი არის კიდე საავაჭრო ქალაქი რომელიც რაღაც საშუალებაა და ყველგან აქ არის მხოლოდ ერთი ადამიანი ანუ ამ ყველაფერს მოიხილავს კაცი რომელსაც უფლის სახელი ჰქვია ეს უფლის სულის ნიშნით აღბეჭდილი მგზავრია რომელიც შინ უნდა დაბრუნდეს ეს ქართველი ოდისევსია და მაგრამ ყოველთვის ახლავს მას ორი სალახანა როგორც ავტორი ამბობს და ძნელი მისახვედრი არ არის რომ ერთი სალახანა ავტორია და მეორე სალახანა არის მკითხველი ეს მე ვარ ასე ვთქვათ სალახანების რიცხვში რომელიც ყველგან ყველაფერს ვესწრებით და რაში მდგომარეობს ჩვენი სალახანობა ალბათ იმაში რომ დაუკითხავთ ვესწრებით რაღაცებს და ყურს უგდებთ თითქმის აი დღევანდელი ენით ვთქვათ თითქმის აი მოსასმენ აპარატურას ვაყენებთ ან რაღაცა ცუდად ვიქცევთ მოკლედ და ეს კაცი რომელიც იდეაში უნდა განიცდიდეს ამაღლებას და რა თქმა უნდა ეს მსოფლიო ცოდნით დატვირთული ბრუნდება უკან მაღალი ღირებულებების ამთვისებელი ბრუნდება უკან მაგრამ ლიტერატურული თვალსაჩინით რაც იყო ის რჩება სუფთა იყო და სუფთა დარჩა მე მგონი დინამიკა არ არის ეს ძალიან მითოსური არის ამ თვალსაჩინითაც განვითარება არ უყვარს დოჩანაშვილს მას აქვს მოცემული ხატები და ამ თვალსაჩინით იგი მეგონებს მე დოსტოევსკის თუმცა თვითონ მას ამაზე არ უნდა დაველაპარაკოთ ალბათ იმიტომ წელების ამბები იცით თქვენ შენერად განსაკუთრებით ამ საკითხზე და თქვენ როგორ უყურებთ მართლაც კაცის ისტორია არ იცვლება მასში ფაქტობრივად ცვლილებები არ ხდება და მაინც ასეთი ინტერესით მიყვებით საინტერესოა სხვა შორის არ მგონია რომ ეს ბატონი როგორ გითხრათ რომ ეს შემთხვევითი ამბავი იყოს არ მგონია იმიტომაც რომ თუ მკითხველი გაიხსენებს ბატონი გურამის სხვა ტექსტებს ნებისმიერს ალბათ ვატერპოლოს გარდა შეიძლება ესე ითქვას ყველგან ბატონი გურამი იყენებს ამ ხერხს ანუ მისი გმირი მოცემული გმირი მთავარი გმირი რომლის გარშემოც წესით იგება მთელი თხრობა და ვითარდება სიუჟეტი არსად არ იცვლება. ანუ კლასიკური შეფასების სისტემა, რომელსაც როგორც წესი ლიტერატორები ვიყენებთ ხოლმე ტექსტთან მიმართებაში, რომ რაც უფრო დიდი ამპლიტუდა და ისე იგი პერსონაჟის ხასიათის ცვლილებისა, მით უფრო ძლიერია რომანი, ამ შემთხვევაში არ გამოგვადგება. საინტერესო მე მგონი აქ სხვა რამა და ვფიქრობ ზუსტად ესეცაა პლუსი ამ რომანისა და ამიტომაც არის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი რომანი ახალი თაობის, იმიტომ რომ მე პროფესიით გარდა იმისა, რომ ჟურნალის რედაქტორი ვარ, სკოლაშიც ვასწავლი და შესანიშნავად მომიხსენება რას და როგორ კითხულობენ ბავშვები. საქმე მდგომარეობს ჩემი აზრით შემდეგში, რომ რომანის მიზანი სულაც არ არის აი მთავარი პერსონაჟის ხასიათის ცვლილება. მე მგონია რომ აღონდეს როგორ მოახერხა ბატონმა გურამმა არ ვიცი, მე მგონია რომ რომანის მიზანი, იდეა, აზრი დაწერისა აი ორი სალახანას კათარზისია. ორი სალახანას უფრო მე მგონი მარცხნივ რომ დგას იმისი. ეს არის ერთგვარი თვითგანვითარების გზა, მეცაც ვიტყვი შეიძლება და ამისი ნამდვილად არ შემეშინდება, თუმცა ეს მოსაზრება სიმართლე გითხრათ ლიტერატურათმცოდნეობაში მთლად მიღებული და დადასტურებული არ გახლავთ. ძალიან მგონია რომ აი ეს გზა, რომელსაც სამოსელი პირველის პერსონაჟი გადის თავის სალახანებთან ერთად
ძალიან მსგავსია იმ გზისა, რომელიც ოდესღაც ავთანდილმა გაიარა. და მეცაც ვიტყვი, აი ეგერ უკანასკნელ წლებამდე, აი აკამორჩილაძეს თუ არ ჩავთვლით, მოკლედ, მე არც მეგულება ვფხისტყაოსნის ავტორის შემდეგ, აი უბრალოდ რენესანსული, ქართული რენესანსული მწერლობის შემდეგ ავტორი, რომელიც როგორ გითხრათ, საკუთარ რუკას ადგენდეს, სამყაროს თავისებურ რუკას და ყველა სახელი, ყველა ტოპონიმი, რომელსაც ის მოიხსენიებს ამ თავის რუკაზე, ბუნებრივად ჯდებოდეს და არავინ თარ გაუცხოების გრძნობას არ ტოვებდეს მკითხველში. ქართული მწერლებიდან ასეთი მე მხოლოდ ორი მახსენდება, უბრალოდ შეიძლება სამიც, მოსეხონელს თუ ასე ვთქვათ, მივათვლით ამ რიგს და აი ეს იდეა თავისთავად ქართული ოდისევსისა, ოღონდ ოდისევსისა, რომელიც თვითონ არ უნდა შეიცვალოს ალბათ, იმიტომ რომ თავად სრულყოფილია, შეიძლება ესე ითქვას, რაღაცნაირად ავტორის მუშაობა რომანში მე მახსენებს ოპერატორის მუშაობას, როდესაც კამერა იღებს ყველაფერს, ოღონდ თვითონ ოპერატორი არ ჩანს. აი თუ ავიღებთ მოცემულობა, თქო, თავარ გმირად კამერას თუ ავიღებთ, მე მგონი რომ ძალიან საინტერესო სამყარო შეიძლება გადაიშალოს სამოსელი პირველის კითხვისას. თქვენ მწერალი ბრძანდებით და მწერლობასთან ძალიან ახლოს ყოფი ადამიანი, გემახსოვრებათ, რომ ერთმა დიდმა მწერალმა, მე ხელობაში მყავს ბორხესი, მთელი მსოფლიო ლიტერატურის სიუჟეტები 4 სიუჟეტზე დაიყვანა. ეს ყოველთვის სახალისოა, იმიტომ რომ არასოდეს მართალი არ არის, გასაგებია, რომ ყოველთვის მოიძებნება ალბათ მე-5 და მე-7 სიუჟეტი, მაგრამ მან მაინც ძალიან სერიოზულად გამოყო 4 სიუჟეტი, ერთი ესაა ქალაქის ალყა და აღება, როდესაც ყველა მიცის, რომ ის ქალაქი განწილულია. მეორე ეს არის ოდისეა, ანუ მოგზაურობა და დაბრუნება. მესამე ეს არის ასევე მოგზაურობა, ოღონდ რაღაცის ძიება, მაგალითად ოქროს საწმისის ტიპის რაღაცის ძიება, რომელიც ძალიან განსხვავდება ოდისევსისგან და მეოთხე არის ღმერთის სიკვდილი. უცნაური ამბავია, მაგრამ მე ნაწარმოები არ მეგულება მსოფლიოში, კარგი და დიდი ნაწარმოები, სადაც 4-ვე სიუჟეტი არ იყოს განხორციელებული. მაგრამ ისე რელიეფურად, როგორც ეს არის ვფხისტყაოსანში და სამოსელ პირველში 4-ვე განხორციელებული ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ აქ უბრალოდ გამოყოფილი არის, ახლა არ ვიცი, მე რა დავაბრალო, რომ ბორხესის მიხედვით დაწერილს არ გავს ძალიან ეს ნაწარმოები, თუმცა მის სამხრეთ ამერიკულ ძირებზე ბევრი ილაპარაკეს და იმაზე მეტი ვიდრე საჭირო იყო, იმიტომ რომ მე სულ არ მგონია, რომ ეს ნაწარმოები რაიმეთი ჩამორჩება პირიქით, ჩემი აზრით ბევრად აღემატება იმ ნაწარმოებს განსაკუთრებით, რომელსაც ადარებდნენ, აღარ ვიტყვი, რომელს იმაზე ლაპარაკსაც ვაპირებთ ჩვენ რადიოში. ვფიქრობ, რომ თქვენ ამას დაკვირვებული იქნებით, ეს განზრახაა გაკეთებული თუ როგორ? ჩემი აზრით განზრახაა გაკეთებული, იმიტომ რომ მსგავსი, ასე ვთქვათ, სტრუქტურის შექმნა მოითხოვს აუცილებლად წინ და წინ რაღაცების გათვლას. ჩემი აზრით ის ფაქტი, რომ სამოსელ პირველში ეს 4 ძირითადი ამ 4 ძირითადი ამბის, ასე ვთქვათ, თვალსაჩინოება მკითხველისთვის არც ნიშანდობლივია, გამომდინარეობს იქიდან, რომ თავად რომანი გახლავთ დაწერილი უკიდურესად სუფთად. ეს ქართულ ლიტერატურაში განსაკუთრებით იშვიათია, ძალიან ცოტაა ჩვენში ეგრეთ წოდებული უშეცდომო რომანები. რა, თვითონ კლასიკური და ძალიან დიდი და აღიარებული ტექსტებიც კი ქართული ლიტერატურისა რა, თავის თავში აუცილებლად მოიცავენ სტრუქტურულ ლაფსუსებს. და ბევრი დიდი და უცხოეთში განათლება მიღებული ქართული მწერალი, რაც ქმნიდა თავის ეპოქალურ ტექსტებს, იქ უნებურად თუ ნებით ამ ყველაფერს, ამ შეცდომებს უშვებდა ხოლმე. აი, მე არ ვიცი როგორ მოახერხა პატრონმა გურამმა, მაგრამ ფაქტი რომ მოახერხა კი, მან უკიდურესობამდე გაამარტივა, აი გამჭვირვალე გახადა რომანი. ძალიანაც რომ მოინდომოთ სირთულ, აი კვანძებს შიგნით ვერ შეხვდებით. ეს არის გზა, რომელზეც მიდიხართ და
ბევრს ვერაფერს წამოკრავთ. ეს არის გზა, სადაც როგორ გითხრათ, ბატონმა გურამმა ჩვენზე წინ გაიარა და ყველა ქვა, რომელზეც ფეხი შეიძლება გაგვჭროდა, წინ და წინ გადააგდო გზის პირზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, ფაქტობრივად თქვენ მოამზადეთ შესანიშნავი დასკვნა, ეს არის ალბათ ერთადერთი ნაწარმოები ქართულ ლიტერატურაში, რომელსაც რედაქციას ვერ გაუკეთებ, ასე ვთქვათ. აქ არ არის არც ერთი ზედმეტი სიტყვა და სამოსელი პირველი არის შედევრი, რომელსაც არ აკლია არც ერთი სიტყვა. მე მადლობა მინდა გითხრათ, ჩვენ ვესაუბრებოდით, ჩვენ საუბრობთ სამოსელ პირველზე, ჩვენ ვესაუბრებოდით ჟურნალ ლიტერატურული ბალეტის მთავარ რედაქტორს ალჩხეიძეს, ბატონ ზალ, დიდი მადლობა თქვენ. იმედი მაქვს ჩვენ მომავალში კიდევ შევხვდებით ქართული ლიტერატურის სხვა შედევრებზე სალაპარაკოთ. გადაცემის სპონსორია წიგნის გამავრცელებელი კომპანია წიგნის სამყაროს მაღაზია თაქსელი, ლიბრა, თქვენი მეგობარი წიგნის სამყაროში. დასკვნის სახით მინდა ვთქვა, ზუსტად ის, რაზეც ვილაპარაკე უკვე, რომ ეს არის რომანი სიყვარულზე, ოღონდ ეს არის რომანი არა სიყვარულზე კაცისა და ქალის, არამედ ესაა სიყვარული სამყაროს სიყვარულზე. ესაა რომანი იმაზე, რომ ბოროტება და სიკეთე კი არ არის, არამედ არსებობს სიყვარული და სიძულვილი. იმიტომ ბოროტება და სიკეთე ძალიან პირობითია, ძალიან მოჩვენებითია. ისეთი კაცი აღმოჩნდება მთავარი კეთილი, რომელიც ძალიან ბოროტად გამოიყურება და ისეთი ადამიანები არიან ბოროტები, რომლებიც ძალიან კეთილად გამოიყურებიან და თავაზიანად ლაპარაკობენ. სხვა შორის აქ თავარი ნიშანი არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კარგი ადამიანები არიან ისინი, რომლებიც იგინებიან და ცუდები არიან ისინი, რომლებიც თავაზიანად ლაპარაკობენ და სულ მახსენდება რა თავაზიანად და რა გამართულად და როგორი წესრიგით ცდილობდნენ ელაპარაკათ კომუნისტებს, რომელთა მეტყველება ჩემი აზრით არავის არასოდეს ისე კარგად არ აღუწერია, როგორც დუილიოს სახით აღწერა გურამ დოჩანაშვილმა. დუილიო ეს არის, ასე ვთქვათ, ცარიელი სინტაქსი, ყოველგვარი შინაარსის გარეშე და ეს შესანიშნავად არის აღწერილი. მე ერთ ადგილს წავიკითხა უბრალოდ წიგნიდან, რომ ჩემი დასკვნა თქვენთვის გასაგები იყოს. მე გული მტკივა თქვენ რო შეგწერით, ისე მწყინს თქვენი ყოველი უმსგავსობა, მაგრამ მაინც მიყვარხართ. რა კარგია რა შესანიშნავი გზნობა რომ იცოდეთ. მე თქვენსავით ვიყავი ერთხანს, ხოლო ჩემიანები მიყვარდა და მე ჩემთვის მოულოდნელად სულში გამეფურჩქნა უცნაური სიყვარულის მცენარე, აბა თუ მიხვდებით რომელი? ყაყაჩო, არა, ჩქარაჭკნება, ენძელა, ნაზია ძალზე, გეორგინი კაფოფრილია, ვარდი შაბლონური არეწყინოს ვარდების რევოლუციას. აბა რა? და უცებ სულში გამეფურჩქნა უცნაური მცენარე, განაგრძო ალექსანდრომ, სიყვარულის კაქტუსი, ეკლიანი და ეკლებიანი, ოღონდ საოცრად კბილი იყო მისი ყოველი ჩხლეტა და აი ახლაც თქვენ რო გიყურებთ, ახლაც ჩხლეტს და რომ იცოდეთ როგორ მიყვარხართ. და ახლა ბჭყალების გარეშე ძვირფასურად იმსვენებლებო, ამ წიგნის წაკითხვის შემდეგ რომ იცოდეთ როგორ მიყვარხართ ყველანი, რომლებიც კითხულობთ, რომელსაც წაგიკითხავთ, რომლებიც აპირებთ ამ წიგნის წაკითხვას. ჩვენს დღევანდელ რუბრიკაში პოეტური კრებულების სიმრავლე გვაქვს ხანგრძლივი პროზაული ნიმუშების განხილვის ფონზე. ჩვენ რატომღაც გვავიწყდება ხოლმე პოეტური კრებულების არსებობა და ამას აუცილებლად გამოვასწორებთ მემჯერა გადაცემებში. ამჯერად სიამოვნებით წარმოგიდგენთ ორ ახალ გამოცემას. გამომცემლობა არტანუჯი ქართულ მკითხველს ირლანდიელი მწერლის ჯეიმს ჯოისის შემოქმედების გაცნობის საშუალებას კიდევ ერთხელ აძლევს. ამჯერად ქართულ ენაზე ჯოისის პოეტური კრებული კამერული მუსიკა ითარგმნა. მთარგმნელი
სპარსულ გულეული გახლავთ, კრებული 36 მცირე ზომის ლექსს მოიცავს, რომელიც მისთვის დამახასიათებელი, ანუ ავტორისთვის დამახასიათებელი ცხოვრებისეული გამოცდილებების, შეხვედრის, განშორების, სიხარულის, ტანჯვის, მოლოდინისა და მარტოობის მოტივებითაა გაჯერებული. კრებული პირველ რიგში იმითაა მნიშვნელოვანი, რომ ის დიდი ირლანდიელი მწერლის შემოქმედების საწყისი ეტაპის ნიმუშია და ამით საშუალება გვეძლევა ამ საკმაოდ მნიშვნელოვანი მწერლის შემოქმედება კიდევ უფრო ახლოს გავიცნოთ. წიგნის ფასი 5 ლარი გახლავთ. კიდევ ერთ პოეტურ კრებულს გაგაცნობთ, რომელიც კვლავ არტანოჯმა გამოსცა, თუმცა ამჯერად ქართველი მკითხველი პოეტ ტარიელ ჭანტურიას შემოქმედებას გაეცნობა. ეს გახლავთ პოეტური კრებულის საით უმლო ბარათების გაგრძელება, მესამე ნაწილი, რომელიც თავს უყრის პოეტის სრულ შემოქმედებას. ნოვაციების ოსტატი, პარადოქსების ვირტუოზი, ექსპერიმენტების მეფე, რითმების ჯადოქარი თუ რითმების არქიტექტორი. აი ამ ეპითეტებით ამკობენ დღეს თანამედროვეობაში ტარიელ ჭანტურიას, რაც ფიქრობ პოეზიის მოყვარულ მკითხველს და ჩვენს გადაცემის მსმენელს წესით უნდა უბიძგებდეს იმისკენ, რომ გაეცნოს ან ახლიდან გადაიკითხოს ტარიელ ჭანტურიას პოეზია. წიგნის ფასი 12 ლარი გახლავთ. და ბოლოს ამჯერად უკვე არაპოეტური კრებული, ეს არის სახელწოდებით ასეთი წიგნი, SMS-ი, რომელიც სცენარისტსა და რეჟისორს გიომ გელაძეს ეკუთვნის. მისი პრეზენტაცია მარტის შუარიცხვებში კინოთეატრ ამირანში მის მიერ გადაღებული ფილმების ჩვენებასთან ერთად გაიმართა. კრებული 29 მოთხრობას და 2 პიესას აერთიანებს. როგორც ცნობილია, წიგნი გამარჯვებისთვის საბას დღევანდელ ლიტერატურულ დაჯილდოებაზეც იბრძოლებს. წიგნი გამორჩეულია დიზაინითა და ფორმატით. ინტერესი იქიდანაც ჩნდება, რომ წიგნის ყდაზე აღნიშნულია, რომ ის განკუთვნილია მხოლოდ 16 წლამდე ზემოთ მყოფი მოზარდებისთვის და მკითხველისთვის. წიგნის რედაქტორი ბესო ხვედელიძე გახლავთ, რომელიც მის შესახებ აღნიშნავს, რომ ეს არის სარკაზმი და გულწრფელი ქართული პორნო, ჟანრობრივად და თემატურად მრავალფეროვანი წიგნი, რომელმაც საზოგადოების ყველა მტკივნეული თემა მოიცვა და გააერთიანა. გიომ გელაძის ძალიან თამამი ექსპერიმენტებით მდიდარი შეტყობინებების წიგნის SMS-ის შეძენას 15 ლარად შეძლებთ. ასეთია დღევანდელი ჩვენი რუბრიკა. ამ ყველა წიგნის შეძენა შეგიძლიათ ყველა წიგნის მაღაზიაში თბილისის მასშტაბით, მათ შორის ლიბრაშიც, რომლის მისამართი ჩვენ წინა გადაცემების გითხარით, ეს არის ვაჟა-ფშაველაზე, ასევე დიღომში, კლდანში და რაც მთავარია Facebook-ზე, სადაც შეგიძლიათ ყველა ამ წიგნის მოძებნა, შეძენა და გაცნობა. წიგნების შემდეგი გადაცემა მიეძღვნება კეთრინ შულცის როცა ცდები თავგადასავალი შეცდომის ზღვარზე ამ წიგნს. ადამიანი ხშირად ცდება, თუმცა უმრავლესობა თვლის და თან ამტკიცებს, რომ ყოველთვის თითქმის მართალია და თუ შეცდომის დაშვება ბუნებრივია, რატომ გვიჭირს იმის აღიარება, რომ ჩვენი წმენა შეიძლება მცდარი იყოს. ამაზეა ეს წიგნი. შეგახსენებთ რადიო ცხელი შოკოლადის ეთერშია გადაცემა წიგნები, რომლის მოსმენად შეგიძლიათ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე, განმეორებით იმავე ღამის 3:30-ზე, პარასკევს 13 საათზე და კვირას 12 საათზე. ასევე შეგახსენებთ, რომ ყველა გადაცემის ჩანაწერის მოსმენა შეგიძლიათ ჩვენი გადაცემის Facebook-ის გვერდზე, რომლის მისამართია რადიო ცხელი შოკოლადი 98.5 FM-ი, გადაცემა წიგნები. გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ შენიშვნები და რჩევები, ჩვენ მათ აუცილებლად გავითვალისწინებთ. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი სალომე აფხაზიშვილი, ხმის რეჟისორი ნიკა ჭავჭავაძე.